ეს არის ჩვენი გზა, ეს არის მშვიდობიანი პროტესტი, ეს არის გამოსაფხიზლებელი აქცია. Ნუ შევწუხდებით ქართველებო ჩვენი თავისთვის, შევწუხდეთ საქართველოსთვის. Აი ეს არის. ეს არის ჩვენი პოზიცია. Baton kubaz, upro efektori xom. Me bodişi minda Levan Gaçeçiladze smo uxado, mazga mu ugzavnes tserili. Magram shevetsdebi me gavtse pasuxi, imitoro es chvens gvexeba qvelas. Baton Levan Gaçeçiladze, tu sheizleba mogvaxsenet ra konsultatsiebs aqarmoeb Alasanias Alliance-tan. Alasanias Alliance-tan konsultatsiebs ki ar vaqarmoeb, tu art ertat. Ერთად ავართ. ამიტომ კონსულტაციებს მარტო ლევანი არ აწარმოებს. ყველა ერთად ვაწარმოებთ ერთმანეთთან კონსულტაციებს. ცოტა გაუგებარი წერილია ეს რა ჩემთვის. Მე მინდა სიტყვა გადავცე